პირველი რაც ეხავს და რაც მე ძალიან არ მომწონს არის მომსახურე პერსონალის დაკლინება, დამცირება და მათთვის ესეთი უხეში შენიშვნების მიცემა ნებისმიერ წვრილმან რაღაცაზე. მეორე აგრეთვე საზოგადოების თავშეყრის ადგილას ძალიან ხმამაღლა საუბარი და ხმამაღლა სიცილი. მესამე ეხავს რომ ჩვენი საზოგადოება ვიდრე ბავშვობიდან დასრულებული რაღაცა ისეთ ასაკამდე მოცული არის პოლიტიკით. ამას წინათ რაღაცა 12 წლის შემე Facebook მეგობრის ისეთი მძიმე პოლიტიკური განცხადება ვნახე, რომ თან მეტირებოდა და თან მეცინებოდა და ძალიან ეხავს, რომ აი ესე მოცული ვართ ყველა და ჩართული ვართ პოლიტიკაში. ძალიან ეხავს ადამიანების განხილვა, განკითხვა, ესეთი რომ ჩამოსხდებიან ხოლმე ჯგროდ და ეხაცა ერთ პერსონას და ერთ ადამიანს რო ესე განიკითხავენ და განიხილავენ, ეს ძალიან ეხავს. უწუნოება ეხავს და უღმერთობა ეხავს. ცუდია რომ ეხა მოდაში არის ეს, რომ აი არ მწამს და არ მჯერა და ძალიან რეალისტი ვარ.